გაგებო. ხო. ვარ ახლა გორგიაში და ვეძებ რამე ფოთნის ყავილს, ლამას. იდეაში ორქიდეა გვინდა, მაგრამ ნახოთ აბა რაც იქნება. ვარ მთელი შემადგენლობით. წამოდა, აქ თუ არ იქნება, მაშინ ზემოთ კარტურ შევიდეთ. ნახე. და ჟუტატა ასე ფსილარი რატომ დაგიდეს? აი ბლენდერი 50 ლარი. რაღაცა ჩოკოლადი რაღაცა არ დის თუ. მაგრამ ის რო არის? შუშა გატყდება. ნუ ახლა გაჩნია გასუშო. გასუშები არ ფესად. აი ეს მიკროფონ გურგუმას როგორ უნდა შემოწმება? აბა როგორ? უსაფრთხო არის თუ არა? იღებ მობილურ ტელეფონს, ტექსტიგნით, კეტავ და რეკავ. თუ ზარი არ გავიდა, ესე იგი კარგი დაცვა აქვს. თუ ზარი გავიდა და დარეკა, ესე იგი არ ვარ გა. ანთო ეხლა გულში ფიქრობ. აი გვინდა რამე, წამო ბოროში ჩა. წამო საითავეს ის. აბა მე რა ვიცი. გავიცი შენ. უკაცრავად ქოთნის ყვავილები გააქვს. ქოთნის ყვავილები ბაღის სექციაში უნდა იყოს. გარეთ? აა машин цамо ზემო თავიდეთ ჯერ კარფუში. აი ბატონო ავიდეთ ჯერ კარფუში. ამანე ეს ჩოპერი არ იქნებოდა ცუდი. ნახე რომ ხელა გუმელია და 100 ლარი. ნუ ეს დაახლოებით ისეთია. ხო, თან ლუქსელი კარგი ფირმაა. კარგი ფირმაა ძალიან და კარგი ეს არის. და ბროტნაა. არა, დაბროტნის. არ არის. ნომერ დაშლილი მაქვს მაგე და ვიცი შიგნიდან. ძალიან ისეთია წყობილია. აუ როგორ მინდა აქ მოსვლა. ახალსახში რომ გადავალთ რომ რაღაცები ისავქნათ. ავირჩიოთ. მაგ მომენტ. მე მგონი აქედან ვერ გავალთ. დან უნდა გავიდეთ და მაშინ ავიდეთ ზემოთ უკვე კარფურში. ვარ კარფურში და აქ არის რაღაცა ყვავილები. აი, რაღაცები არის. აი ესეთი მქონდა როდისღაც. სორი, ორქიდეა? არა, ეს არ არის ორქიდეა. არა. აი სპოტას ფრომ ცენარის და იმის შესლები არ არის ეგ ორქიდეა, მაგრამ ეგეც ლამაზია, მაგრამ ეგ ერთი ცალი არის. აი ეს რა არის აბა ჩვენი? 13 ლარი. 13 ლარი რა ქვია მას? რამდენი ღირსე? ეს რა ღირსა? ვერ გავიგე 12 თუ 15. ეს 21 ლარი. მილელასაც უნდა რამე საჩუქარია ურჩიოს ქეთინოს, მაგრამ აქვს მარტო სადღაც 3 ლარამდე. საწყალი მოუშვი. დე, შეგიძლია აირჩიო რამე ის თესლი და სახში ჩვენ თვითონ გავაკეთოთ, არ გინდა გავზარდოთ? რა, რო დარგოთ რაღაცა ამ ეს. არ გინდა? ჰა? ნახე ყვავილი რო დაურგოთ სახში და გაიზრდება. თესლი. აი ქოთანით შეგიძლია იყიდო ერთი ცალი და თესლიც ვიყიდოთ და გაიზრდება. და თუ არ გინდა? ეგ რა არის? ეს არის სანათი. ბზის ელემენტს ეს ჩაარჯობ მიწაში და ბზის ელემენტიდან იტენება და მერე გამეანთია. ესეც ანალოგი. წელი ვერ გავიგე რა არის. ესეც ანალოგიურად არის რაღაც ამოსაგიდი. და ბზისგან იტენება ჩვენ. ხო, ბზის პანელი აქვს, იტენება და მერე გამეანათებს. აი solar lights. მაგარია. ნუ წამოდედი კომაში სხვა რამე ვნახოთ, რა ვიცი აბა. ნახოთ რამე კიდე. წამო აბა ვნახოთ, იქნება მაირჩიო რა. რა დედა? რა? დასაც მელი კიკი წავა. ხო, ხო, ხო. წამო, წამო აბა. კიკი ეხლა. აი გერდა საწავ კამარა. ნენა ირჩეს ნერგებს. სალამ. რომელი აბა მაჩვენი, რომელი არჩია მაჩვენება? მაჩვენი. აი ესეთი არჩია მილენამ.
სამთრო. სასამთროს ნერგიმ კამილას იმდერად უყარს სასამთრო როგორი ეგრევე გაიზდება. და ეს კაი, დაიკავე ეს ერთი. ეს სამთრო ჩავგონე. არა, დედა, არა, სასამთრო. სახშია ვერ გაზდი მაგას ეს. აბას, უნდა დიდი მიწა. დედა, მიწა გვაქვს. აუ, იცი თუ გინდა ცადოთ მე სოფროსი დავიოთ. არა, ირაკლი ვერ გამოვა მასე. მე მგონი მიწა გვაქვს დედა. ირაკლი და კიდე რა. აა, ეგენი? აბა რომელი არის? აი, ოი, ხელში აქ აგე? აა, რა საათში? ცოტა რომადეკიდან. იმასაც დაიხმარე. პერიკო, მოიცადე мама დაგიხმარე ვა. ჩამოვიდე. ამას თავის ძირიც უნდა დედა, ესეც უნდა. ეს ის მაგისია და. სვისია? აი, ამის. ზე უკეთია, უკეთია. უკეთია? აგე. კაი, ამ. ეს აი, აი, ეს ორი ა? მე რომელი ეს პატარა არ არის ქოთანი? ნორმალურია ჯერჯერობით და მერე ვნახო. და ნახე ესეც რა მხელა. სულ დიდი ყვილია, რომელი უფრო გინდაგო? ერთი, ერთი რომელი მე ერთი მიდი, ანის ანის. რამდენი ღეშა ერთად? აი, არის და 60-ი, სადღაც 80-ი არის 60-ი. მიდი, რომელი მე ერთი, ანის ანის? ეს ანის. მე არ გამ, მეტი არ გამოგივა. ეთა. აი, ცოტა წავედით მაშინ, ხო? რატო არ გამ ლარი 30, ლარი 60 გამოდის? 2 და 3 ლარი ღირს. აი, აფედა მაგ. აა, ფოთანიც ხო არის, ხო? აი, წავედით. აი, ხობიყიდეთ რა ხო, ორნავიჩი და იქ ღირ და 2 და მე ინტერესებს დამპენები რა. 2 ლარი და რაღაც თეთრები. ყოლ კეთინობებს დაბადების დღე აქვს. აღგომასთან ერთად და მილენას უნდა რომ რამე საჩუქარი უყიდოს. ცოტა ფული ქონდა და გროვებული რაღაცა ხურდები და აბარემ გადაწყვიტა რომ აჩუქოს ქოთანი და ნერგი, იმიტომ რომ ძალიან უყვარს ქეთილის ქოთნის ყვავილები და უნდა რომ აი ესე გული გაუხაროს და მაჩვენებდა ერთი წუთი კიდე. აი ესეთი ყვავილია ურჩია. აბა ვნახოთ როგორ იქნება, როგორ გაიზდება. სავარაუდოდ დღეს ყოველ ჩაურგავთ მიწა გვაქვს სახში და გაახარებენ ბავშვები ბებოს. წამოდით ახლა, წავიდეთ ზემოთ, რამე ტანსაცმელი უნდა გიყიდოთ, ხო? სააღდგომოთ ახალი რამე. სააღდგომოთ. ხო, სააღდგომოთ, როგორც სააღდგომოთ. იცი წესი იყო ადრე ეგეთი, რა ბავშვებისთვის სააღდგომოთ ახალი ტანსაცმელი უნდა ყოფილიყო. ამიტომ წავალთ ახლა ზემოთ და რამე სავირჩევთ. მე მეც აბა შევდივარ და ვნახოთ რა იქნება. დიდი ახალი ბავშვებისთვის ასასვლელი. ხო. გავახაროთ პატარები. დაგახაროთ. აუ, ნახე როგორი შლაპკა. შლაპკა. ხოდი არ არის შლაპკა. ქუდი უფრო რაღაცა თბილი ვარიანტია. მე ესე მგონია. არა ხო, მაგრამ ეგ გასაგებია. აჰა. აბა ჰე, მიდი. დაიქეც. მე მოდი. ორი წუთი მაქადე და მოკავ. რა ირჩიე უკვე? შეიძლება 40-50 ლარი. მაგრამ აა, ასეთი არ გაწვია. ხო. მოკლეა. ცოტა მოკლეა. მოკლეა, მაგრამ ეს აშკარად შენი ასეთი ფოლშის რაღაა. თავისია, თავისი მასია, ასაგზია. აი, 7 რა. 7 რა, აგერა წერია. თავის ასაგზია, მაგრამ ის რა ქვია? და ჯინსი შარვალი არა გაგდა ჯინსის. 7 რა. შარვალი არა გაგდა, ზედა უნდა იყოს. აი, მაშინ ეს არის. რა არ გინდა მეც ესე მგონია, ჯერ მაგისთვის არა. კაია, ცუდი არ არის, მაგრამ შარვალი არა აქვს. და უპატარავდა ყველაფერი. აბა, ყავშებო, მიდი და. პაულო, სტრამეს. პაულო, თუ ეძებ. მეზე ფეთერს ის არ ვალე არ უნდა, მაგრამ ეს დიდი ამას.
ვასინები მინდა ამათვის. ნახე 8 ლარი, ხალო 8. ცოტა. ცოტა ბარა. თუ შეხედე 8 ლარი. და 6-7 აწერია, კამი, ეს. ნილე. კამი ნახე. ასეთი შარვალი არ მოგწონს? როგორია ბა? ადადი. ამას გავ. ეს სკოლო ვარიანტია ვაფშე და. შუდი არ არის, ხო? 8 საკი 8 წლის ის არის ყველა. რამდენია? ეგეთი რაღაცები რომ მინდოდა 27 ლარი არ ძალიან ძვირი არ არის. ხოლო რა უკავია? სკოლოთ კარგია ნამდვილად. მაგრამ ეხლა მას უფრო სამაიმუნო თუნდა სკოლოთ არის. ნუ გავიგე, ხო. მილე მიგხო? ეგ მოგეწონა გამი? კაი დადეთ ახლა. აიღეთ, ახლა მოგეწონა. Nu, ახე როგორია დე საყვარელი? ნახე რა საყვარელია. 14 ლარი ხალო. რა ფასებია? ანუ ეს უკვე ხო. ველოდე. ვერ გამოვა. სანია ფია რაღაცა ეს საზაფხულო. და 5-6 წრის წრის და ის რამდენი? პიჟამოა ეს დე. ეს არის პიჟამო. Ce mi-a zis? Dame. 14 წლამდე და ჩემი ზომაა ზუსტად. Და მილე აბა. ნახე აბა რამდენი? 7-8. არა, ესეც თეთრია ისე. რამდენი? არა წერია ფას. აჭერი. არა წერია. გაუში მაგას ხელი არ შეიძლება არ მოა. სპაზე ნახე აბა. Mai surit 15 lariot, 15 იქნება დედა. 15. აა. თეთრი გინდა მაინც და მაინც. ყველა თეთრი გაქვს. ნახე ესეთი ლურჯი. ან ვარდისფერი ან აი რა კეთერია ხო. ა? მაგრამ ეს ძოსახელოვანია. არა. უკვეა? ა. ეს კი დიდია, მაგრამ ეს დიდია ხო? ხო, არა, პატარებს იქნება, აგერ პატარებს. აი, და იპოვე მე როგორ? ო, როგორ? არა, არა. შორტები ხო გაქვს მე დე? ეს ძალიან მოტკეცილია თან, ცხელი იქნება ზაფხულში ძალიან. აჰა. ეს უფრო სპორტისთვის არის რაღაცა. აბა რამე კარგი შარვალი თუ იქნება ან ლასინი რამე არ გინდა ლასინები უკან არის ხოლმე უფრო ვიყიდეთ ბავშვებისთვის რაღაცეები ბავშვები სახლში ჩაიცმავენ და ყველაფერს გვაჩვენებენ ხო და გვაჩვენებთ და ახლა წავედით აბა ყვავილი ვნახოთ გარეთ გარდენია კი არა რა ქვია? ორქიდეა? არა, იმ მაღაზიას რა ქვია კაცო? გორგია. გორგიაში თუ იქნება ვნახოთ აბა გარეთ ო მაგრამ ის გარეთ რაც არის ის გორგიასია? კი, ეგეც გორგიასია. ხო და აბა ვნახოთ. შესაძლოა ბევრი რაღაცა ვიყიდეთ. ძალიან დიდი ფასდაკლებები იყო ვაიკიქში. ლამის 3-3 დანსაცმელი უყიდეთ და მაინც ჩავედიეთ, ანუ 100 ლარში და კიდე დავითვალეთ, რომ 16 ლარი გამოდიოდა ხურდა და 26 ლარი გამოვიდა ხურდა, ანუ კიდე დაგვიგებს გასაკლება. აა
და როდემ დაიქნება მეთქი ფასდაკლება და სანამ არ მოიყიდება, ამიტომ ყველა ვაიკიქში შემოგარგებო. მოურბივარ და ვყიდულობ ძალიან იაფად. აი ესეთი ორქიდეა აურჩია მილენამ. კეთებებს და ეხლა უნდა აჩუქოს. ხო. იგივე მოგიდრჩი. ა? ერთად ხო, კამილამ და მილენამ ერთად აჩუქეს. აბა აჩუქოთ თუ მეწონება. ოქარი, თან უღერე ხო ჰეპი ბერზდე. იგივე დაურეკე. და ნადირა მოგულა. ოღონდ ჯერ დამალე, დედიკო დამალე ხარ და ინახე. Okay. Надили там маулоче. Ти нас там маулоче, Дина. Хо. Надя. Смотри, Надя, идти тебе. Да. Папа. Он мне говорил, tomorrow happy birthday to you. Where is? Ара, принципში ხვალა აქ დაბადების დღე და ხვალამდე უნდა დაველოდოთ აქ. შუდობა. რა ვიცი. დაიღო კეთინო, აღარ გვიშვებ სახში? მილე, მოდი ხან. Tomorrow happy birthday to you. Happy birthday. Tomorrow. მაშინე გამილამ რა იყიდა? შენს ჩაიცუდა მაჩვენე ეს არა ეს ძველია. აი, კამილა მიყიდა ლამაზიკა. მილენა რა უნდა გაქცნე? აბა მიდი. მილენა შენ არ გაჩვენე? აი მილენა მიყიდა ესეთი ტოპი. 14 ლარად, კაი ფასდაკლებებია სხვათა შორის ძალიან. კიდე აი ესეთი ზედა. ესეთი დაბლაზბორები. ესეც 19 ლარში მამიკოსთან მიდი. არა გახ მოდი აქ. პატრიალდი. პატრიალდი. ვერ გაიხდი შენ თვითონ რა? შორტი, შორტი, შორტი. ერა დახმარე რა. ზა, შეკრაში. დახტაში. დახტაში. мама, აი ახლა რა. ხეთრი მაგ. ეს რვალარი. და მოკლედ, ეხლა კიდე მეორე რაღაცა უნდა ჩაიცოს. ამილამ და მოვაჩვენთან და გვაჩვენებს. და ეს ორქიდეა თაგე შვენურა. ლამაზად დგას, ისეთია თითქოს და ხელოვნურია. ძალიან ლამაზია. ეხლა უფრო მომწონს რაღაცნაირად. პარკის გარეშე. ხო, ირაკლი. ცელოფანის გარეშე. აი, ახლა ლამაზი და ძალიან. ერთი ხოქი, აი. არა, მეორე სიმკა. აი, კიდე მომიდა ცენი გოგო და მეორე აი ესეთი. კომპლექტი მატერიალი? შორტი და ზედა, ოღონდ ეს და ესეც მანეც არ უხდება, იმას სხვა ქვედა უნდა და იმას სხვა ზედა, მაგრამ ესენი უყვება. კაპი და შორტი. ხო, მოტრიალდი. ვაი მე, ლოგოლი საყვარელი ხარ, მეც მინდა ეგეთი შორტი მაჩუქე რა. არა. ძალიან მიყვარს მეც ეგეთი შორტი. არ მომიხდება. არ მომიხდება? ე. შენი რომ უნდა. ოდი აფახლეს. მაშინ როგორ გიხდება? აი, ეს საჩვენე ლენებებს და კარგი გოგო ხარ, აბა ყოჩა. მოგეწონა?